ძალიან ხშირად ჩვენ ცხოვრებაში ხდება ესეთი მომენტი, როდესაც ვიწყებთ საქმიანობას, ენთუზიაზმი მაღალია და პირველ თვეებში თითქოს დავამჩნევთ, რომ ყველაფერი კარგად მიდის, კლიენტებიც არიან, საქმემაც ფული დაწერა, თუმცა ეს ენთუზიაზმი რაღაც პერიოდის მერე ქრება ხოლმე და ჩვენი გონება, შემფასებული გონება იწყებს შეფასებას. ძირითადად ჩვენი გონება მიდრეკილია დაინახოს ნაკლოვანებები. ანუ ძირითადად რეალური შეფასება არ ხდება ხოლმე ჩვენი გონებისგან, სიტუაციის და იგი მხოლოდ ხედავს წარუმატებლობას, შეცდომებს, მოპულობას და ეს გარკვეულწილად ხდება ხოლმე იმის მიზეზი, რომ ენთუზიაზმის გაბლა დავიდეს ადამიანის ისმანდომება და ხშირ შემთხვევაში ადამიანი წვიტავ ხოლმე საქმიანობას. ან უნდა გვესმოდეს, რომ არის რაღაც მომენტი, როდესაც უბრალოდ უნდა ვაკეთოთ რაღაცები და არ დაუჯეროთ ჩვენს გონებას. მიმართულება არჩეულია, თუ სტარტაპი სწორად დაიწყო, ესე იგი არის რაღაც პერიოდი, რაც უნდა გაიაროს ადამიანმა და ყველაფერი საბოლოო ჯამში ლაგდება. ან უნდა ჩართოს სპეციალური ანალიტიკური მექანიზმი, რომელიც ზუსტად დაანახებს ადამიანს იმ სურათს, სადაც საქმიანობა იძლევა. ან მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ აზრებს დავეყვნოთ და ეს ზედაპირულად შევხედოთ გარკვეულ საქმიანობას, ეს სწორ სურათს არ დაგვანახებს. მიყვარხართ ყველა.